რა გავა და რა შემოვა თქვენს ცხოვრებაში, ეს თემა განვიხილოთ. და ოღონდ ესე ვთქვათ, მოდი ჯერ განვმარტოთ. ჩვენ ყველანი გაჭედილები ვართ 2025-ისა და 2026-ის ენერგიაში. აგიხსნით. 2025 დეკემბერში არ მთავრდება. ის რეალურად თებერვალში ასრულებს გასვლას, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი ეს წელი რა ენერგიებშიც ვიყავით, შეინარჩუნებს კურსს. თქვენი ცხოვრებიდან გასვლას კი ამ პერიოდში თებერვლამდე ნელ-ნელა და ეტაპობრივად დაგტოვებთ რა? თქვენივე სტრესები, ფინანსური პრობლემები, შფოთები, მარწუხები, რომელიც ყელზე გქონდათ შემოხვეული, როგორც არის ის შინაგანი ემოციური ფონი, რაც გაწუხებთ ამა თუ იმ საკითხის მიმართ. რუტინა დაგტოვებთ, მოწყენილობა, დისკომფორტი, სულიერი თუ ფიზიკური, მაგრამ დაგტოვებთ. დარწმუნებული ვარ, რაღაც ახლის მოლოდინში ხართ. თითქოს მთელი თქვენი ინტუიციით გრძნობთ, რომ რაღაც გიახლოვდებათ, მაგრამ არ იცით ზუსტად რა არის ეს. და გაჩნდა ლოგიკური კითხვა მაშინ, რა შემოვა? ვნახოთ, რაც შემოვა, განვმარტოთ. ლოგიკურია რაც შემოვა. აი თქვენი მოლოდინებიც. ჩათვალეთ, სხვა განზომილებაში გადახვალთ. ის, რაც აქამდე ვერ გააკეთეთ, ვერ მიაღწიეთ, ვერ შეწვდით, ზუსტად თანმიმდევრობით შეწვდებით ყველაფერს, რაც გინდოდათ და ვერ შეწვდით. მანძილი მაგალითად, რომელიც შეცვლის თქვენს ცხოვრებას. მსხვილი შენაძენები, რომელიც ოცნების ასრულებას გავს. ახალი სიყვარული, რომელიც აბედნიერებს სულს და აახალგაზრდავებს სხეულს. გაუფერულებული მნიშვნელობა, დაკარგული წარსული თქვენთვის გახდება ფენიქსის სტატუსი. დაგფერფლათ ვინმე? ხო და გიყუროთ ახლა შორიდან, როგორ აიჭრებით ისევ მაღლა. როგორც ჩანს, 2026-ის ენერგია მართლაც მნიშვნელოვან და მნიშვნელოვნად შეგიცვლით კურსს. ანუ კომპასი თქვენს ხელში არის. დასავლეთი, ჩრდილოეთი, სამხრეთი თუ აღმოსავლეთი, საითაც გინდათ, იქით მიმართავთ კურსს. უბრალოდ აი ნახეთ, ცოტა მოთმინება არის კიდევ საჭირო, იმიტომ რომ 2025-ისა და 2026-ის ენერგიაში ვართ გაჭედილები. და ეს პერიოდი მიმდინარეობს თებერვლამდე. პირადი კითხვები WhatsApp-ზე 557 16 73 53 ნუ მირეკავთ, მომწერეთ და გიპასუხებთ.